Გამარჯობა სულ ყველას, მოგესალმებით. ყველას გილოცავთ დამდეგ 2026 წელს. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი თქვენს ოჯახებში. ყოველი დღე მშვიდობით გაგითენდეთ, ადამიანებო, მშვიდობით აგიღამთ. არ გენახოთ უბედურება ოჯახებში და არაფერი ყოველივე კარგს გისურვებთ. რავი, რაც შეეხება საქართველოს სიტუაცია, ყოველ დღე ტრაკისკენ მიექანება, ამ რეალობაში გვიწევს ცხოვრება, სიცოცხლე თავის გატანა და ესე იქნება. 2026 წელი საქართველოსთვის არაფრის შემცვლელი არ იქნება, სანამ ეს კონკრეტული ხელისუფლება ესეთ პოლიტიკურ რეალობაში გვამყოფებს. რაც შეეხება სხვა დანარჩენს, რა ვიცი. ალბათ იმედი მაქვს, ერშიც გამოფხიზდება ხალხი, ბერშიც გამოფხიზდება საღვთელოება და არ დაუშვებს ისეთი რამის გაკეთება საქართველოში, რაც პირველ რიგში საქართველოს მომავალს და საქართველოს იდეას დააზიანებს. ადამიანებს დაიჭერენ, გამოუშვებენ, მაგრამ ისევე დაიჭერენ, მაგრამ არაფერი არ შეიცვლება ამით. სანამდე ჩვენს ტვინში, ქართველი ადამიანის ტვინში იქამდე არ დავა დოგმად, რომ უყვარდეს საქართველო და პირველი იყოს ქვეყნის ერთგული, ჩვენი ქვეყნის მსახური, ჩვენი ქვეყნის სიყვარულით ახსავსე, ყოველი ქართველი. ერთი წამით სანამდე ყველა არ დავფიქრდებით, რომ საქართველოს კარგავთ, მანამდე ჩვენ არაფერი არ გვეშველება. არ მაქვს საუბარი მე იმ ხალხზე, ვინც სახელმწიფოში მომჯდარია და ან სახელმწიფოსთან ახლოს არის და რაღაცის ლაპარაკის სანაცვლოდ რაღაცებს ბენეფიტებს იწერს. მე მაქვს ჩვეულებრივ ადამიანზე საუბარი. ჩვეულებრივ მოკვდავებზე მაქვს საუბარი, როგორც შევადაროთ ახლა ზევით ბიძინას, ბატონი ბიძინასი და სახელმწიფოებრივი ცხოვრება და რიგითი ადამიანის ცხოვრება რადიკალურად განსხვავებული არის თავისი ჯანდაცვის მხრივ, თავისი სოციალური მდგომარეობის მხრივ და ნამდვილად ჩვენ უფრო მოკვდავები ვართ ვიდრე ისინი. რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ყველა თავისას მიიღებს და ყველა მიწას მიებარება, მაგრამ ღმერთმა მოგცეს სალა და ღმერთმა მოგცეს ერთობა. დავიცვათ ჩვენი ქვეყანა და ვიყოთ ჩვენი ქვეყნის ერთგულები. სხვა რა ვიცი, აგერ ახალი მართველი გამოგვიჩნდება მე მგონი, ბიძინას შვილი და გავაგრძელებთ მასე ცხოვრებას რა. აბა, კარგად იყავით, მრავალ ახალ წელს. ვიყოთ ჩუმად, უყუროთ რეალობას და მივყვეთ დინებას. რაც დაგვემართება, ჩვენი ბრალი იქნება. კარგად იყავით.